მეგობრებო, ესე გრძელდება ჩვენი ძრავის კლაპნების გასწავლება. Honda CR B20 Z1. არა. B20 B არის ეს. ხო შეცვლილია? ხო, ეს არის იაპონური ძრავი. ჩვენ ხედავთ როგორი არის ძრავის შიგნიდან, როგორ გამოიყოფა. ეს ტელეფონიც მოვიყიდე, მე მინდა გადამეღო ვიდეოები და აგვეტვირთვა მერე. ეხლა ბატონი თორნიკე ახსნის თუ რა არის ეს ვალვი, ორი რო უყენია მანქანას. ერთი არის შემშვები, მეორე გამშვები. ერთი არის ჰაერის შემშვები, აი ეს კონკრეტული, რომელიც ჰაერს აწვდის წვის კამერას და ეს დანარჩენი კლაპნები, აი ეს რვა კლაპანი უკვე ჰაერს ცლის დამწვარ ჰაერს და გამოაქვს გამშვებ კოლექტორში. გასაგებია. და რატო არის ეს ძრავი ორვალვიანი? ოთხცილინდრიანი ორვალვიანი არ არის. ანუ ორცილინდრიანი ორვალვიანი არ არის, მაგრამ ეს გამონაკლისია. <laughs> მარტივი ახსნა. აი ძმაო, აი ეს ხო რომ იუთუბერები. რა ქვია? ეფექტური არის რა ორვალვიანი რა, ანუ ამას უყენია ახლა 16 კლაპანი. ხო. და ერთ ცილინდრიან, ერთ იმიანს, ვალვიანს უყენია რვა კლაპანი. რვა კლაპანი, კი. მანდ უკვე თითო-თითო კლაპანი მუშაობს, თითო შეშვება, თითო გაშვება. ამაზე ორ-ორი მუშაობს. ეს ანუ მძლავრია მაგის თქმა უნდა. კი, რა თქმა უნდა. ეს ისტორიები და ლეგენდები დადის, რომ უზეთოდ შეუძლია სიამაყე და ნამდვილად მართალია. აა მე გამართებული ვარ. ზეთზე 200 კილომეტრი მაქვს ზეთის გარეშე გავლილი. შუბზე არ მოქონდა ყოველ შემთხვევაში. როგორ დავაჯეროთ ეს ხალხს? არის მაგის საშუალება? კი, აი ჩემ ძრავს რო გავხსნით. შევახედებთ, ხო? შევახედებთ, რა თქმა უნდა, რომ მანქანაში ზეთი არ არის. დიახ, ესე არის ჩვენი ამბავი მდგომარეობა. სამწუხაროდ მეგობრებო, შტატივს ვერ ვიდებ, რომ მთელი ვიდეო გადავიღო. ამიტომ გვიწევს, რომ ხელში მეჭიროს. აი როგორ ასწორებს. ეს არის 10 არ უნდა შედიოდეს, 10 მიმ-ია. კარგია, თავისუფლად შედის. ეხლა აი ამ შუა სატვიროქით რაც უნდა გადაუჭიროთ იმ დონემდე, რომ 5 შევიდეს, მაგრამ 10 არ შევიდეს. გასაგებია. სად ისწავლეთ ეს მალახი? იყოს მეზობელი. დიახ, თქვენ მეზობელზე რას გვეტყვით? გავიგებ, ცოდნები არიან. არიან კი, მაგრამ ამ თემაზე საუბარი არ სურთ. დიახ, გასაგებია. კლაპნები არისო არა თანამედროვე ტექნოლოგიაო და ჩვენ არ გვაინტერესებსო ესეთი რაღაც განაცხადი გავიგე, მაგრამ რამდენად სიმართლეა? სიმართლეა. შეესაბამება სიმართლეს აბსოლუტურად. რა აზრის ხართ მეგობრებო, რომ YouTube-ზე დავდოთ როგორ ცეროს ვიდეოები? როგორ მოვიყვანოთ ცერო წყობაში? აი ესეთი რთულია მაგის მოხდება. იმიტომ რომ ეს ძრავი არასდროს არ დაშლება, ეს არის ყუფი. და ერთხელ რომ შეგახედოთ. კარგი, აქ გარბელი მხოლოდ და მხოლოდ 68,000 კილომეტრი და ფაქტიც სახეზეა. ფაქტი სახეზეა. ეს სვეჩები, არც ნადები, არც არაფერი. სვეჩებსაც ავხსნით. რა კარგად იღებს. მე ის გეგონიება. დიახ, მეგობრებო, ეს ტელეფონით არის გადაღებული, არანაირი კამერით, ისე არა რომ იუთუბერები ჩვენი მეზობლები რომ კამერები დაკიან. ჩვენ პატიოსნად ვიღებთ ამ ვიდეოს. ჩვენ არავის წინააღმდეგ არა ვართ, მაგრამ ჩვენ გვერდშიან ჩვენ. ხალხია ჩვენ წინააღმდეგ. ხალხია ჩვენ წინააღმდეგ, ღადაობენ. გონიათო თვითონ არიან ყველაფერ ცოდნეები და ეს არის ეგზოსტი გამშვები. ეს არის 15 მილიმეტრიანი, ეს არის 20 მილიმეტრიანი. 15-იანი შედის, არ უჭირს, 20-იანს უკვე უჭირს. მაგრამ შესვით ესაც შედის. მეგობრებო, თუ გაინტერესებთ, აი არანაირი პირობები უბანია, აყენია მანქანა და აქვე ვაკეთებთ.